მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას ცოტა განსხვავებულ პროდუქციაზე ჩემი არქისთვის. ეს არ იქნება არანაირი ტექნიკა, ეს იქნება ქართული პროდუქცია მეგობრებო. აი ესეთი მშვენიერი სტიკერები, რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული დეზლა სტიკერები, აისკრიმ ბრენდისგან. ეს არის ქართული წარმოების სტიკერები ძალიან მაღალი ხარისხის და ესეთი შესანიშნავ ყუთშიდევს, როგორც ხედავ, ძალიან ლამაზად არის გაფორმებული. Ну, ხარისხი ყუთიდან ვეტყობა. თითო შეკურაში არის 101 ცალი, აი როგორც თვითონა ეს გამოცნობს, აი ეს წარწერა აქვს. Да, მოკლედ, აი თითო შეკურაში არის რაღაც თავისი განსხვავებული თემატიკის, ასე ვთქვათ. Магалитат აი ეს არის Game Edition-ი, Tesla სტიკერების Game Edition-ი, აი აწერია კიდევაც აქ არის სტიკერები თამაშებიდან, როგორც თქვენ თუ მიხვდით, GTA 5, Far Cry და ნუ ასე შემდეგ. Да ეს არის Nano სტიკერები, ეს არის უკვე ნუ ფილმებიდან, ასე ვთქვათ. Ხო, ნუ აი მოკალი ბილი და მატრიცა და მოკლედ უცხო და ნუ Star Wars ამ სტიკერებისა ამ პრინც გააჩნია ასევე. აა სხვადასხვა ტიპის სტიკერები, ანუ სნოუბორდის გასალამაზებლად, სკეიტბორდის და ასე შემდეგ. ასევე ამ პატარა სტიკერების გამოყენება შეგვიძლია გარე გამოყენებისთვის, მაგალითად ჩვენს ბაიკებზე რო დავაკრათ, ჩაფხუტებზე, არ ვიცი, იმეს თუ მომდება მანქანაზე რომ იაკრას. იმიტომ რომ ნუ წარმოებლები გპირდებიან, რომ ეს სტიკერები არის უმაღლესი ხარისხის, წყალგამძლე, ანუ წვიმაში არაფერი მოუვა, მზეს უძლებს და ნუ ყინვაგამძლე და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, ესეთი მშვენიერი სტიკერებია. ყუთიმე ძალიან მომწონს და მოდით გადავიდეთ ახლა უკვე გავხსნათ ყუთი და ვნახოთ თვითონ ხარისხი და ნუ ნახოთ რა სტიკერებია შიგნით. მოკლედ შევწვით ახლა რაკურს და დაგიბრუნდები ცოტა უფრო სხვა რაკურსზე. ესე იგი მეგობრებო, რა თქმა უნდა ახლა მიმოხილვას დავიწყებთ Game Edition სტიკერებიდან, აი Tesla სტიკერებიდან. ნახოთ ახლა როგორი Tesla სტიკერებია ესენი. ესეთი ფორმით ეს ყუთი მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. 101 ცალი თვითო ყუთი. ოღონდ რა არის კიდე მოცული. აჰა, ნუ ყუთი მეტეროფერია გადავთ გვერდზე. ხო, მოიწინე. ოპა, ეს რა? აი აისკრიმი მეგობრებო, აი ეს თვითონ ეს ბრენდი, დასახელება ბრენდის. აჰა, ნუ ეს კონტაქტები, ასე შემდეგ. ნუ ამას ყველაფერს აღწერაში დავტოვებ, რა თქმა უნდა მეგობრებო, და უფრო დეტალურად გაეცნობით. მოიწყინე, არა, კავკასიაზე ვარ. მოგეწონა? Ну, აი ახლა ამას ვნახავთ, რა თუ მოგეწონა, ეს გადავდოთ და მოდით ვნახოთ თვითონ სტიკერი. ტექსტურა ძალიან მაგარია, მეგობრებო, მინდა გითხრათ. ნამდვილად ეტყობა, რომ ხარისხიანია, თქვენ თვითონ. არ ვიცი ახლა ვიდეოზე ეს როგორ გამოჩნდება, მაგრამ ძალიან მაგარი ხარისხია. ან შეხედეთ. ბოკატი, რეიზერი, ვაჰა, რეიზერი გაი. საო. Alienware-ი. Ну, ეს gaming თემატიკიდან არის ყველაფერი, მეგობრებო, როგორც ნიფტეს Xbox-ი, ну, ეს არ ვიცი. ესე თამაშებს მე ვთამაშობ, ასე რომ არ ვიცი, ეს აგმირია, დაწერეთ კომენტარებში, მიცით. Zotac-ი. ამე GTA 5-ი, ну, ძალიან მაგარია, მეგობრებო, მართლაც მაგარია, აი ნახეთ თქვენ თვითონ. აი ეს still serious-ი. და ნუ მე გაჩვენეთ რა ამ პრაქტიკაში გამოყენება სამ სტიკერების, გავალამაზოთ ჩემი MacBook-ი და ნახოთ აბა რა გამოვა. ნუ ეს Gear Software-ი ძალიან მაგარია, მეგობრებო, ძალიან მაგარია და ნახეთ უამრავია ხარისხს რაც შეიძლება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უმაღლესი ხარისხია თვითონ ფერები, აი ეს თვითონ ტექსტურა, აი რაღაც, აი ძალიან მაგარია. არ ველოდებოდი ნამდვილად ესეთი მაგარი ხარისხის თუ იქნებოდა და ნუ სასიამოვნოა ნამდვილად. ოპა, ჰოულის სკინი მეგობრებო, CS:GO. ვახტენ გენაც. ძალიან მაგარი. და ხო, რას ვამბობდი და ნუ არ ველოდებოდი ნამდვილად რომ. ოპა, აუ შეხედე. აზე ხარ. სასიხარულოა რომ საქართველოსში იწარმოება ესეთი ხარისხიანი სტიკერები მეგობრებო. დამეთანხმებით ალბათ, ნუ ეს თვითონ აისკრიმის სტიკერი, აი ესე. Ну, швенерия. Вот окомпати, а мне Sub-Zero Scorpions. Где CS:GO? Razer. Вах, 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 Nintendo. Ра, ძალიან მაგარია, მეგობრებო. Могут ай уамравია. Нахрен, რაც გინდათ, ნებისმიერი გემოვნების
შეხედეთ ის GeForce GTX MSI ну მოკლედ ყველა თემატიკა არის ამ სტიკერებში გეიმინგიდან საერთოდ HyperX-იც კი არის ну Minecraft-ის გარეშე ახლა ხო ასე ხართ პორტალი ეს მე მგონი თუ არ ვწდები Far Cry 5 ჩვენთვის საყვარელი ну მოკლედ Doom-ი რამე FIFA FIFA მეგობრებო FIFA ოჩა ოჩა მართლაც აი ყველა გემოვნებისთვის არის სტიკერები შერჩეული აი ყველა სხვა დააკმაყოფილებს და ეს World of Warcraft-ით ვარცხები WoW-ი ხო ну ეს რაც შეეხება gaming თემატიკის სტიკერებს მეგობრებო ძალიან მომეწონა სიმართლეს გიტყვით ძალიან მომეწონა და მოდით ახლა გადავიდეთ Tesla Nano სტიკერების ნაკრებზე და ვნახოთ აი აქ რა ხდება ხო ხო ვნახოთ გავხსნა ხუთი ну ხუთი კლავი გივენაირად არის ფუნქცია შეიძლება ხოცებული შეიძლება სტიკერები აქაც ვიმეორებ 101 ცალია მოდით ახლა ის დასვიზა აი ნა gaming სტიკერებს უკვე გვერდზე გადავდით მე თვითონ ერთმანეთში არ აირიოს და მოკლედ დავიწყოთ ახლა ჩვენი ფილმების სტიკერების განხილვა და თვალიერება აა ეს Forest Gump ზანა უმაღლესი ხარისხი ეს აი შეხედეთ შეხედეთ აი ნახეთ ეს ტექსტი სამ ნომერ ну James Bond-ი ამე ეს ფილმი ძალიან მაგათ მოწონა ბავშვობაში ისაც დაგხვნახე კომენტარებში დაწერეთ ну ახაც როგორც ვატყობ ყველა თითქმის ყველა რამ აი ესეთი ცნობილი ფილმები იქნება და ყველა გემოვნებას დააკმაყოფილებს ეს სტიკერებიც ას კაპიტან ამერიკა რამე შესანიშნავია ძალიან მაგარია მოდი უცებ დავათვალიერებ რომ ძალიან არ გაგვეწელოს ვიდეო შეძლებს დაგوارოთ სამასე სპარტანელი ჟენია რამე ჰარი შენც აქ ხარტო მეცარო Star Wars-ი Terminator-ი რამე ჟენია Predator-ი ხიშნიკი ეგრეთწოდებული ну вот эти гивес стикеры стикеры я рано есть всё это как флайерия реклама раме где гадалдот да моглет Suicide Squad ძალიან მაგარი ფილმი და ძალიან მაგარი სტიკერი ნახეთ რა ლამაზად არის გაკეთებული ყოჩა ice cream-ს ნამდვილად ყოჩა არ ველოდებოდი ესეთ ხარისხს სიმართლე გითხრათ და თამამად გირჩევთ მეგობრებო ყველას. ნუ აქ ice cream sticker-ი. ყველას გირჩევთ. აა, ეს 101 რო არის, 101 უმეჭველი ეს არის. აა, ბაზარი არა, ასე. ნუ ესეც ესე მეგობრებო, ამით მოვჩეთ ეს ჩვენი nano sticker-ების დათვალიერებაც მიმოხილვაც და ახლა უკვე გადავიდეთ პრაქტიკაში გამოყენებაზე. და გავავალამოზოთ ჩემი MacBook Air-ი, ნახოთ რა გამოვა. Ну, მოკლედ, გადავდით ახლა სხვა რაკურსზე. ესე იგი, მეგობრებო, გავავალამაზეთ ჩვენი MacBook-ი და ახლა გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ის. Hop! ნახეთ. Ну, დამეთანხმებით ალბათ, რომ უფრო გამხიარულდა, ასე რომ ვთქვა, გავამაზდა მისი Air-ი. და ну შვენიერი საშუალება მეგობრებო ეს ჩვენი ტექნიკის გასალამაზებლად აი როგორც ხედავთ ძალიან ლამაზად გამოიყურება ძალიან ხარისხიანია პირველ რიგში და ну მესი როგორც ხედავთ აქ მაინც ამოგვივიდა მესი მეგობრებო აი pack opening-ი ქონდა და ამოგვივიდა რა ხო ასე ხართ ინფორმი არ არის მაგრამ ну მაინც кайია და ну დიდი მადლობა ice cream-ს ეს სპეჩეკვეთით ჩემი ლოგო თან ნახე რამდენი აი მეგობრებო ცოტა კრებად გაჩვენე ნახეთ. რამდენი goal-ს play-ია. მოკლედ დიდი მადლობა ამისთვის, გაიხარეთ. და დიდი მადლობა, რომ ესეთ მაგარ სტიკერებს ამზადებთ, ესე გააგზელეთ, ბევრს მიახსენეთ. აი ნახეთ. კიდევ ერთხელ შეგახედეთ, ნუ ეს Corsair-ის garaşe სად აქ? Razer-ი, GTA 5-ი, CS:GO, ამ Suicide Squad-ი. სიმართლე გითხრათ, მეგობრებო, პირადად მე მომეწონა ძალიან. Gaming Edition-ის სტიკერები, ნუ ფილმებიც ძალიან მაგარია nano sticker-ებიც, მაგრამ ну, ჩემთვის უფრო ახლო gaming-ია მაინც და ალბათ იმიტომ მეწონა.
და ნუ შიგნიდან აი ესეთი Nvidia და აქეთ Republic of Gamers. მოგეთ მეგობრებო, რა შეიძლება ითქვას, მოდით შევაჯამოთ ჩვენი ეს ასე ვთქვათ ამ სტიკერების მიმოხილვა. სიმართლეს გეტყვით, რომ ძალიან გაუცებული ვარ იმით, რომ მართლაც რომ ხარისხიანი სტიკერები აღმოჩნდა მართლაც. და ნუ ძალიან მიხარია, რომ საქართველოში აწარმოებენ ესეთ ხარისხიან პროდუქციას. და გირჩევთ ყველას მეგობრებო, ნამდვილად გირჩევთ, ძალიან მაგარი, ძალიან ასე ვთქვათ, სახალისო პროდუქცია. შეგიძლიათ ასევე გაალამაზოთ არა მარტო თქვენი ლეპტოპები, არამედ კონსოლები, ეს იქნება Xbox-ი, PlayStation-ი და ასე შემდეგ და ასევე როგორც მითხრეს მეგობრებო, მომავალში ისინი აპირებენ PlayStation 4-ისთვის სკინების გაკეთებას, ანუ სტიკერების. და ნუ მოკლედ ნახოთ. შეიძლება მომავალში ამ სტიკერებზეც კონდეს მიმოხილვა. ასე რომ მეგობრებო, ყველა დამატებით ინფორმაციას დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაში, გადადით გაეცანით უფრო დეტალურად და ნუ მოკლედ კიდევ ერთხელ შეგახედებთ ამ შვილიერ სტიკერებს. მოგეთ მეგობრებო, სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. იმედია მოგეწონებათ. დაწერეთ თქვენი აზრიც კომენტარებში და ნუ განვიხილოთ ერთად ეს პროდუქცია. მეც მაინტერესებს ძალიან თქვენი აზრი. და მოკლედ დაგემშვიდობებით ამით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.